საქართველოს პირველი ლედის ავტობიოგრაფიული წიგნი იდეალისტის ნაამობი პოლონურ ენაზე გამოიცა. ვარშავაში სამუშაო ვიზიტით მყოფმა სანდრა ელისაბეთ რულოვსმა გამოცემისა და ქართულ-პოლონური ურთიერთობების შესახებ ტელეეთერის საშუალებით ისაუბრა. წიგნის გაყიდვით შემოსული თანხა საქველმოქმედო ფონდ სოკოს გადაეცემა. ვიზიტის ფარგლებში სანდრა როლოვსი პოლონეთის პრეზიდენტსაც შეხვდა და იმ ორგანიზაციების დაჯილდოებასაც დაესწრო, რომელთაც 2008 წლის აგვისტოს ომის შედეგად დევნილ ბავშვებს დახმარება აღმოუჩინეს. Am ciclisit cu un polonez și de săcar toți urtiri tobi și să cheb guiam. Bocletrom guitcat, razris hart amori erisme cu probi și să ჩვენ პოლონეთთან ძალიან მჭიდრო კავშირი გვაქვს. პოლონელებმა მეგობრობა ქართველებს არაერთხელ დაუმტკიცეს. პოლონეთი ხშირად ედგა საქართველოს გაჭირვების დროს გვერდში, განსაკუთრებით 2008 წელს, როდესაც ჩვენს ქვეყანას ნამდვილად ჭირდებოდა დახმარება. ჩვენ ღირსების ორდენებიც კი გადავიცით იმ ადამიანებს, ვინც რუსული აგრესიის დროს მხარში გვედგა. პოლონეთსა და საქართველოს შორის თავისუფალი მიმოსვლა. თბილისი ვარშავის მმართველებით ხორციელდება პირდაპირი რეისები და სულ მალე კატოვიცას და ბათუმშევისაც შესულდება პირდაპირი ფრენები. ვიზა საჭირო არ არის, მხოლოდ ოფიციალური მხარის მოგვარებას და რეგისტრაციას მოითხოვს. ასე რომ გვესტუმრეთ, ჩვენ ყოველთვის მოხარულები ვიქნებით თქვენი სტუმრობით.